Hanım ikili Palestinliler Umayyad is territoria sadat es tazari unda aşed Solomon is tazari sadat unda igos sofulo entmartveli mepis kurtkhev anu kristianul gagebit antikristes kurtkhev es chaishala 2000 2001 წლებში რომ დაგეგმილი იყო მაგრამ ამის წინ 95-დან 2000 წლამდე ამ შუალედში სოფლიო ომი უნდა მომხდარიყო მესამე სოფლიო ომი რომელიც ალბერტ პაიკის გეგმით იყო შედგენილი აი ის ომი ჩაიშალა და სათანადოდ ვერ გათავისუფდა ის ტაძარი ამიტომ კურთხევაც ვერ მოხდა ანუ ამ დროს მოხდა სიტყვის მოსვლა, აი მოვლენაზე რომ ვლაპარაკოთ, რომელმაც ფაქტიურად ჩაშალა ეს ყველაფერი.